მოიხსენება თოხმან ალექმა გამოიწვია მთელი პრობლემები ადიდან მდინარეები ძაღლული არის ხიდები დაიტბორა სახნავსათესი სავარგულები დაიტბორა ასევე რამოდენიმე სახლი ჩვენ ზუგდიდის გუბერნიაში შევიგრძნობთ საგანგებო შტაბის რეჟიმში რომელსაც ესწრებოდნენ მუნიციპალიტეტის გამგებლები მერები და დავიგეგმეთ ახლა ყველა კონკრეტული ადგილა საკონსტიტუციო გავალთ ახალ გადაზრდის წავით და გამოხორციელებთ ყველა ღონისძიებას იმისათვის რომ მოსახლეობას ახერხებან აპრესამაკ სამუშაოებს ამასთან დაკავშირებითაც შევჯერდით მივიღეთ ყველა ინფორმაცია და გამოხორციელებთ ყველა აუცილებელი ღონისძიებას რომ აპრესამაკ სამუშაოები მაქსიმალურად მოგვევადა შეიძლება გამოხორციელებთ ერთობლივად გავიარეთ სრულად რეგიონში ათევე მუნიციპალიტეტში არსებული მდგომარეობა ნამდვილად სიტუაცია არის საგანგაშო არის თუ ასაცილებელი გაგრძელდა უფრო მასშტაბურ პრობლემებს მივიღოთ მაგრამ დღესდღეობით რაც გვაქვს ხობში გვაქვს ხიდია წაღებული საჯიჯაუში ხიდია წაღებული იგივე ახუჩია ხიდი ხიდ ბოგირებია წაღებული წარანჯიხაში მოსახლეობას შეექმნა სერიოზული პრობლემები რამოდენიმე მოსახლეს ხაიაში იგივე მდგომარეობა და ჩვენ ახლა მინისტრის მოადგილესთან ახლა ვაპირებთ ხაიაში ჩასვლას, ვაპირებთ ჩასვლას სენატში, ხობში, ბახუჩში და ფაქტიკულად დღეს შევესწრებით მთელი რეგიონი მოვიაროთ, რეალურად ნახოთ რასთან აგვაქვს საქმე და უკვე შემდეგ კომისია, ისედაც ჩავარდა, დაწყებულია მუშაობა ვითლით ზარალს და თვალისთვის ჩვენ პრაქტიკულად დღის პირველ ნახევარშიც გვეცოდინება რა ზარალთან აგვაქვს საქმე და რა უნდა გავაკეთოთ რა სამუშაოები პრიორიტეტულად რომელი სამუშაოები უფრო ადრე უნდა დაიწყოთ და რომელიც კიდე ეტაპობრივად უნდა დავამთავროთ. მოკლედ ამ წუთისთვის ალენჯიხაში წვიმა გაგრძელებულია. წყლის დონე დაიწყო დაკლება, სანიაღე არსებობები ატარებენ წყალს. უბრალოდ უხანდელმა ძლიერმა წვიმამ განიცადა ინფრასტრუქტურულ პროექტებში მოხდა სერიოზული ზიანი, წაღებულია რამოდენიმე ხიდბოგირი. ხაფლანის მიმართულებით წაღებული არის გზა, წაღებული არის ერთი ხიდბოგირი ობუჯის მიმართულებით. ბოდიის გეთეთ და ამ წუთში მიმდინარეობს ზარალის დათვლა, კომისია მუშაობს, ეხა დამთავრდა საგანგებო შტაბის ხდომა და დღის ბოლოსთვის დაახლოებით გვეცოდინება ზარალის ოდენობა.